შალვა ტაბატაძე განათლების საკითხების მკვლევარი სამოქალაქო ინტეგრაციისა და ეროვნებად შორისი ურთიერთობების ცენტრის აღმასრულებელი დირექტორი ყავს ხაზზე. Რამდენიმე მნიშვნელოვან თემაზე ჰქონდა გზავნილი პრემიერს საგამოცდო ცვლილებებზე, ეროვნული სასწავლო გეგმის გადახედვაზე, გემზე. Როგორ ხედავთ განათლების პერსპექტივას საქართველოში აი ამ კომენტარის მიხედვით, რა კომენტარს გააკეთებდით? ხო, ცოტა მიჭირს კომენტარის გაკეთება, იმ თვალსაზრისით რომ გონია რომ პრემიერ-მინისტრი კვლავ წინასაარჩევნო მოდუსშია და ამ პერსპექტივით საუბრობს კვლავ იგივე ლოზუნგებით, რაც წინასაარჩევნო პროპაგანდისტულად იყო საჭირო და აგრძელებს საუბარს, სწორედ ეროვნული მიზნები, რომელიც შეიცვალა თანხმდროში იყო პირდაპირ წინასაარჩევნო ლოზუნგებთან მმართველი პარტიის და მას კავშირი განათლებასთან ნაკლებად ჰქონდა სამწუხაროდ აქ თავარი ის კი არ არის და ვინმე ეროვნულს და პატრიოტულს კი არ ებრძვის და ამის წინააღმდეგ კი არ არის, არამედ აქ საუბარია თუ როგორ უყურებს სახელმწიფო მოსწავლეს და როგორ უყურებს სკოლას და ამ ზოგადი განათლების ეროვნულ მიზნებში, რომელიც ჩამოყალიბდა, აქ ცალსახად ჩანდა ტენდენციები ინდოქტრინაციის, როდესაც სახელმწიფო ცდილობს სკოლა გამოიყენოს როგორც ინდოქტრინაციის ინსტრუმენტი და არა იმათ ეროვნულ მიზნებში, რომ ისეთი პირობები და გარემო შექმნა სასკოლო სწავლების თვალსაზრისით, რომ მოსწავლე, რომელიც ამ სკოლაშია, საკუთარი აზროვნებიდან და კრიტიკული დამოკიდებულებებიდან გამომდინარე, ჩამოყალიბება პატრიოტ მოქალაქედ თუ თავისუფალ მოაზროვნე მოქალაქედ. ანუ აქ ის კი არ არის რომ ჩვენ ტვინი გამოურეცხოთ ადამიანებს პატრიოტიზმით და ჩამოვაყალიბოთ ურა პატრიოტები, რომლებიც საქმე-საქმეზე რომ მოვიდგებიან ეროვნულ სახელმწიფოებრივი აზროვნება, მხოლოდ როგორც საბჭოთა კავშირში იყო ტვინში აქვს უბრალოდ ჩადებული ინდოქტრინაციის შედეგად, არამედ უნდა გარემო შევქმნათ ისეთი, სადაც ადამიანები შეძლებენ თავისუფლად აზროვნებას და მოქალაქეებად ჩამოყალიბებას, რომლებიც საკუთარი სახელმწიფოს განვითარებისთვის სიხდენ. სწორედ ეს განსხვავებაა მთავარი და ამ პირობების შექმნა და ამაზეა საუბარი. რაც შეეხება საკითხებს, რომელიც ეროვნულ სასწავლო გეგმის გადახედვას მოითხოვდა. ანუ პრინციპში თქვა ბატონმა პრემიერ-მინისტრმა, რომ ის ცვლილებები, რაზეც უნდა ვისაუბროთ, აი მიმდინარე ამბავია, ცხელი ამბავი და აზრთა სხვადასხვაობა გამოიწვია საზოგადოებაში, აი ქონდათ მწვავე რეაქცია და განსხვავებული რეაქციები სხვათა შორის ახსნა, რომ ეს არის გამოწვეული გემის მიზნებით, ანუ ზოგადი განათლების ეროვნული მიზნების გათვალისწინებით ხდება ამ ცვლილებების შეტანა. როგორ ფიქრობთ თქვენ, რატომ ქონდა მწვავე რეაქცია ახლა საზოგადოებას ამ ცვლილებებზე, იმიტომ რომ ცვლილებები მანამდეც ხდებოდა. აი ახლა რატო იყო ესეთი მძაფრი? ხო, პირველი ის რომ უნდა ვთქვათ, რომ გამოცდებს საკმაოდ დიდი ყურადღება ექცევა საქართველოში და გამოცდების შინაარს და გამოცდების პროგრამა ბევრად განსაზღვრავს სასწავლო პროცესს სკოლებში და რეპეტიტორებთან და უნდა ვთქვათ, რომ საშუალო საფეხურზე ჩვენთან სკოლა არ ფუნქციონირებს როგორც უნდა ფუნქციონირებდეს, არამედ ის არის ან დამხმარე გამოცდებისთვის მოსამზადებლად, ან ხელს არ უშლის რეპეტიტორთან მოსწავლის სიარულს. შესაბამისად, საგამოცდო პროგრამებში ცვლილებებმა გამოიწვია ეს რეაქცია. თუმცა რეალურად იგივე ქართულ ენასა და ლიტერატურას თუ ავიღებთ, შეიცვალა სავალდებულო ჩამონათვალი, რაც არის ეროვნულ სასწავლო გეგმაში ლიტერატურის, ის გახდა საგამოცდო პროგრამას. თუმცა აქ კითხვის ნიშნები ჩდება იმ თვალსაზრისით, რომ ეს პროგრამა დიდი ხანია არსებობს სავალდებულო ჩამონათვალი ეროვნულ სასწავლო გეგმაში და აქამდე რატომ არ განხორციელდა ეს ცვლილებები და რატომ გახდა 5 თუ 6 წელი საჭირო ამ ცვლილებების განსახორციელებლად თუ ეს იყო მთავარი მიზეზი. აჟიოტაჟი რატომ არ იყო მანამდე თუნდაც სავალდებულო ლიტერატურის თვალსაზრისით, აქ შემცირება და განტვირთვა სავალდებულო ლიტერატურის ეს თვითონ მასწავლებლების, მოსწავლეების და საგანმანათლებლო საზოგადოების მოთხოვნა იყო, რომ სავალდებულო ჩამონათვალი გამოხშირულიყო და მხოლოდ საბაზისო ლიტერატურა დარჩენილიყო, იმიტომ რომ ავტორებს, მაგალითად გამომცემლობებს, მასწავლებლებს ქონოდათ მეტი შესაძლებლობა და მეტი თავისუფლება საკუთარი შეხედულებისამებრ
შეეტანა სხვადასხვა ნაწარმოებები. აქ ისტორიის სახელმძღვანელოში ცვლილებაზეც არის ბატონო შალვა. თქვენ ხედავთ თუ არა რაღაც მინიშნებებს, რომ არის მცდელობა, რომ ისტორია შეარბილონ, მაგალითად რუსეთთან მიმართებაში, იმიტომ რომ ისტორიის სახელმძღვანელოდან მაყურებელმა თვითონ გააკეთოს დასკვნა ეს შემთხვევითი დამთხევაა თუ რაიმე მიზანმიმართული პოლიტიკა. ხო, ისტორიასთან მიმართებაში სხვა ვითარებაა, იქ არ იყო სავალდებულო ლიტერატურა, როგორც ენისა და ლიტერატურის სახელმძღვანელოებთან მიმართებაში და პროგრამასთან. აქ გვაქვს სხვა ვითარება, რომ მთელი ამ ბოლო წლების განმავლობაში ისევე პარტიული რიტორიკიდან გამომდინარე იყო საუბარი, რომ საქართველოს ისტორია მნიშვნელოვანი იყო, რომ ყოფილიყო შესწავლილი ცალკე საგნად. ანუ მსოფლიო ისტორია და საქართველოს ისტორია ორ ცალკე საგნად გამოიყო, თუ ადრე ერთად ისწავლებოდა საქართველოს ისტორია მსოფლიო ისტორიის კონტექსტში, მე-11 კლასში ახალი სასწავლო გეგმის მიხედვით საქართველოს ისტორია გამოვიდა ცალკე. გარდა ამისა, მე-12 კლასის სასკოლო სახელმძღვანელოები, რომელიც უნდა შექმნილიყო შარშან და წელს სექტემბრიდან უნდა ყოფილიყო მე-12 კლასში, რომელიც უკვე უახლეს ისტორიას საბჭოთა კავშირის დროინდელ მე-20 საუკუნის დასაწყის და დღევანდელამდე ისტორიას უნდა ასწავლიდეს, ეს სასკოლო სახელმძღვანელოები არ შეიქმნეს, ამიტომ რომ გარკვეული მიზეზებით უარი თქვა ამ სახელმძღვანელოების ამან ასახვა პოვა შეცვლაზე გამოცდების შინაარსის, თუმცა ამოიღეს საქართველოს გამიჯნული საქართველოს ისტორიის მასალა და 10 სხვადასხვა საკითხი, რომელიც იყო დიაოხი, კოლხა, სხვადასხვა მეფეების მეფობა და მათ შორის მე-19 საუკუნის დასაწყისში ცარიზმის წინააღმდეგ მიმართული აჯანყებები, რომელიც კონკრეტულად იყო წინა გამოცდების პროგრამაში, ეხლა არის მხოლოდ ოკუპაციის დიდი სათაურის ხორგის ქვეშ შესული და ამან გამოიწვია, რა თქმა უნდა, გარდა ამისა, მაგალითად ცვლილებებია სამოქალაქო განათლების მიმართულებითაც პროგრამაში, სადაც მნიშვნელოვანი საკითხები კორუფციასთან, სახელმწიფოს და ხელისუფლების მონიტორინგთან და ზედამხედველობასთან დაკავშირებული საკითხები ამოღებულია და მაგალითად ცვლილებებია საგამოცდო პროგრამაში გეოგრაფიაში, სადაც საერთაშორისო გაერთიანებების ნაწილში დამატებულია კი ბატონო, მოკლედ რო გითხრათ, ხო, რაღაცნაირად შევაჯამოთ ეს ამბავი, ხედავთ თუ არა საფრთხეს აი ამ ცვლილებებში და აი ამ ლიტერატურიდან და ისტორიიდან აი ამ საკითხების ამოკლებით, ამოღებით, ხედავთ თუ არა რაიმენაირ საფრთხეს, იმიტომ რომ რაღაც შეფას და საზოგადოების ნაწილიდან რომ ეს არის ნელი მოქმედების იარაღი. საფრთხეს უკვე ორი კუთხით ხედავ. ერთი კუთხით საფრთხე, რომ რადგან გამოცდებზე ძალიან ორიენტირებული სისტემა გვაქვს, ეს ჩამონათვალი, რომელიც საბაზისო არის, მაგრამ სასკოლო სახელმძღვანელოებში სხვა ავტორები ფართოდ არის წარმოდგენილი, მიუხედავად ამ სასკოლო სახელმძღვანელოებში არსებული ამ ავტორებისა ფოკუსირება მხოლოდ ამ საგამოცდო საკითხებზე იქნება და ეს საფრთხე ნამდვილად არსებობს, მაგრამ ეხლა ვხედავ კიდევ მეორე ტიპის საფრთხეს, ეს აჟიოტაჟი შეიძლება სამწუხაროდ ხელისუფლებამ გამოიყენოს სისტემის მეტი კონტროლისთვის და უფრო გაზარდოს საბაზისო და ძირითადი ლიტერატურის ჩამონათვალი, მაგრამ ამით შეზღუდოს იგივე სასკოლო სახელმძღვანელოების ავტორები, ანუ უთხრათ მათ, რომ თქვენ აი ეს გაფართოვებული სავალდებულო ლიტერატურა უნდა გამოიყენოთ და იმის მიღმა ნაკლები თავისუფლები გაგაქვთ. ანუ უფრო მეტი კონტროლისა და ზედამხედველობის, შინაარსის კონტროლის და სწავლების კონტროლის გამოსაყენებლად შეიძლება იყოს გამოყენებული ეს ჯანსაღი აჟიოტაჟი, რომელიც ამ შესაძლებელია დამთხევას მოყვა გამოცდების პროგრამასთან დაკავშირებით და შესაძლებელია მივიღოთ ის ვიდარება, როდესაც განტვირთვას მოვითხოვთ ხშირ შემთხვევაში როგორც გამოცდების პროგრამის, ასევე ეროვნული სასწავლო გეგმის, უფრო დატვირთული და ნაკლები მოქნილობის ავტორების, გამოცემლების, მასწავლებლების მხრიდან, რომელსაც მეტი ავტონომიურობა და დამოუკიდებლობა ჰქონდათ იმ საბაზისო ლიტერატურის მაგალითად ნაკლები ჩამონათვალისთან. კი ბატონო, საინტერესო არის ეს მოსაზრებაც.